დღეს გიორგობის დღესასწაულთან დაკავშირებით ქალაქ ფოთის მუნიციპალიტეტის სოციალური და სამედიცინო რეაბილიტაციის ცენტრში საზეიმო განწყობა იყო. თანადგომის სახლში მყოფი 250 შეჭირვებულისთვის სახელოვნებო ცენტრის მოსწავლეებმა სადღესასწაულო კონცერტი გამართეს, რის შემდეგაც ფოთის მუნიციპალიტეტის მერიის წარმომადგენლებმა სოციალურად დაუცველ ადამიანებს საჩუქრები და ტკბილეულობა გადასცეს. ღონისძიებაზე გიორგი ფარეშიშვილი სიტყვით გამოვიდა და იქ მყოფ ადამიანებს დღესასწაული მიულოცა. მისივე თქმით, ქალაქის ხელმძღვანელობამ გადაწყვიტა დღევანდელი დღე განსაკუთრებულად გამორჩეული ყოფილიყო იმ ადამიანებისთვის, რომლებიც თანადგომის სახლის ხშირი სტუმრები არიან. 29 დეკემბერს კი უკვე განახლებულ და რეაბილიტირებულ თანადგომის სახლში საახალწლო ნაძვისხის გახსნის ცერემონია დაანონსა. გიორგობის დღესასწაული არის ჩვენი ქვეყნისთვის განსაკუთრებული, როგორც უდესი საეკლესიო დღესასწაული არის, ასევე არის ევრონული დღესასწაული და ქალაქის მერიას, საკრებულოს, ჩვენს მუნიციპალიტეტს უნდოდა რომ ეს დღე განსაკუთრებულად მიელოცა ჩვენი ძვირფასი თანაქალაქელებისათვის, იმ ადამიანებისთვის, ვისაც განსაკუთრებით ჭირდება, კიდევ ერთხელ იმის თქმა, რომ ძალიან გვიყვარს, ვაფასებთ და ფიქრობთ მათზე, მათ ყოველდღიურობაზე. აღნიშნული თანადგომის სახლიც არის ძალიან ნათელი გამოხატულება ამ ყველაფრის, რადგან როგორც იცით, ეს სახლი სპეციალურად გარემონტდა წელს, რათა უკეთეს გარემოში ყოფილიყვნენ ჩვენი ძვირფასი თანაქალაქელები, ასევე დაიგეგმა დღის ცენტრის გახსნა, რაც გულისხმობს სხვადასხვა აქტივობებს მთელი დღის განმავლობაში, გარდა იმისა, რომ ისინი აქ იკვებებიან, არამედ მთელი დღე შეეძლებათ მათა გაატარონ, წაიკითხონ, სხვადასხვა თქვათ სატელევიზიო გადაცემებს უყურონ, თუ სხვადასხვა საქმე დაკავდნენ და ასევე პერიოდულად არის აქ დაგეგმილი კონცერტები, სხვადასხვა საღამოების გამართვა, როგორც ჩატარდა დღეს გიორგობისადმი მიძღვნილი მცირე კონცერტი, ასევე გეგმავთ ახალ წელს სხვა დღესასწაულებზე, რათა ჩვენი ძვირფასი მოქალაქეების ყოველდღიურობა იყოს უფრო ლამაზი, უფრო მრავალფეროვანი ამ უამრავი პრობლემის მიუხედავად და დღევანდელი დღეთ კიდევ ერთხელ გვინდოდა, რომ ჩვენ მათ მოფერებოდით, მადლობა გვეთქვა და გვესურებნა დიდხან სიცოცხლე და აქვე სარგებლობ შემთხვევით მთელს ჩვენს საყვარელ ქალაქს, ჩვენს ფოთს, ფოთელებს, ჩვენს სამშობლოს, ულოცავ გიორგობის დიდებულ დღესასწაულს და მინდა ვისურვო მშვიდობა, ერთსულოვნება, ერთად ყოფნა, რათა იმ არაერთ პრობლემას, რომელიც ჩვენ სახელმწიფოს დღეს აქვს, ტერიტორიული პრობლემის უპირველესი წინ წამოჭრით, ერთობით დავიმარჯვებთ და ყველანაირ პრობლემას ჩვენ დავძლებთ მშვიდობიანად მე მჯერ. როგორც სოციალურად დაუცველმა ადამიანებმა აღნიშნეს, ამ მასშტაბის სადღესასწაულო ღონისძიება ჯერ მათთვის არავის მოუწყვია. გილოცავთ ყველას გიორგობის დღეს. ძალიან მადლობელი ვარ უმჭერო სასადილოში. ისა ბატონი გიორგი მოგვიწამდა დღეს ჩვენთან, მოგვიტანა კარგი საჩუქრები ქალაქის მერმა, ხახუბიამ, კაკულიამ და სულ ყველაზე მადლობელი ვარ ტიკალიშვილზე. ძალიან სისუფთავი გვაქვს, ის დღე არ გავა, რომ მაგრამ ჩვენ პატივი რო არ გვჩეთ. ძალიან მადლობელი ვარ, მთელ საქართველოში ასეთი სასადილო არ აწყებოდ. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს, მრავალს დასწრებოდეთ, მთელი სული და გულით გლოცავთ. დიდი მადლობელი ვართ ამ ღონისძიებისთვის, ამ თქვენი სიყვარულისთვის, თქვენი ადამიანობისთვის და ყველაფრით კმაყოფილები ვარ დღეს თქვენი საჩუქრებით. ღონისძიებას მერიისა და კულტურის სამსახურის წარმომადგენლები ესწრებოდნენ.